13 დეკემბერს მთავრობის მიერ მიღებული დადგენილება ნომერი 548 რაც ღორის იდენტიფიკაცია, რეგისტრაციასა და მისი სადგომის რეგისტრაციის წესის დამტკიცებას გულისხმობს საზოგადოების მხრიდან არაერთგვაროვანი დამოკიდებულება მოხდა. ეს გადაწყვეტილება მედიის ნაწილში როგორც ღორების პასპორტიზაცია ასე გაშუქდა, რამაც მოსახლეობის ირონიული და არასერიოზული შეფასებები გამოიწვია. სურსათის ეროვნულ სააგენტოში აცხადებენ, რომ აღნიშნული ინფორმაცია ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების დირექტივის ფარგლებში შედგა. კერძოდ, ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმების მეოთხე თავის ფარგლებში აღებული ვალდებულების თანახმად მომზადდა ღორის იდენტიფიკაცია, რეგისტრაციის და ცხოველთა სადგომის წესი. რეგულაციის მთავარ მიზანს სარეალიზაციოდ გამზადებული ცხოველის უსაფრთხოების დაცვა წარმოადგენს. მთავრობის დადგენილება გულისხმობს ღორის სადგომის წიგნაკის მონაცემთა ელექტრონული ბაზის წარმოების წესს, სახელმწიფო კონტროლის განხორციელების პირობებს და შემზღუდა ღონისძიებებს. დადგენილების ამოქმედების შემდეგ ღორებს სპეციალური საყურენიშნები გაუკეთდებათ და თითოეულ მათგანს საიდენტიფიკაციო ნომერი მიენიჭება. ღორების იდენტიფიკაცია, რეგისტრაციის და მათი სადგომების რეგისტრაციის წესი, ეს არის ევროპული რეგულაციის ანალოგი, რომელიც მორგებულია ქართულ რეალობას. ეს დადგენილება თავისთავში გულისხმობს პირველდაპირველ ეს არის ცხოველთა ჯანმრთელობის კუთხით ზედამხედველობას, სურსათის მიკვლევადობას და მოხმარებელთა უფლებების დაცვას. აღნიშნული კანონმდებლობა შედის ძალაში 2018 წლიდან, თუმცა მისი ზოგიერთი პუნქტი ამუშავდება 2022 წლიდან. ფაქტ მოსაზრება იმისა, რომ ეს შეიძლება მოხდეს, ამის ხარჯზე შეიძლება მოხდეს ხორცის გაძვირება არის არ შეესაბამება სიმართლეს, ვინაიდან სურსათის ეროვნული სააგენტო სრულიად უფასოდ უზრუნველყოფს ცხოველების იდენტიფიკაციას და მოსახლეს ეს გადასახადი არ დაეკისრება. ასევე მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ დადგენილებაში ნახსენები საერთოდ არ არის პასპორტი ღორების მიმართებაში და ეს ალბათ მოსახლეობის შეცდომის შეყვანას მოიცავდა. რაც შეეხება მის საჭიროებას, რა თქმა უნდა, უკვე ვთქვით, რომ ეს არის უმთავრესი ცხოველთა ჯანმრთელობა და ეს არის მოსახლეობის დაცვა სხვადასხვა დაავადებებისგან, რომელიც შეიძლება ღორის ხორცის საშუალებით მათ დაემართოთ.